კაროჩი. არ ვაპირებდი, მარა დღეს არის პირველი დილა ბათუმში ჩამოსვლის. არ შეიმჩნიოთ, ახალგაღვიძებული ვარ. აი იქ დუღდება ყავა, კოფეინი. ესე ჯერ არ ვარ დალაგებული, არ მიწყინოთ ზესტავ. მე დღეს წავალთ ჩემი სადიეტო რაღაცების საპირლად, ეხლა სისხლს გავიზომავ. შუქი არ მინდია ჩამქრალი მაგ კამერის პონჩი რა, ანუ სასტრიმერო. აი ესე გამოიყურება სასტრიმერო. აი ესე ეს მაგი და მაჩუქეს გუშინ მოვიტანე ეგაც და გადმოვაწყობა. სავარაუდოდ რამეს კამს ვიყიდი საყიდელი, მაგ რაღაცები ძალიან ბევრი რაღაცა მაქვს საყიდელი და სიასაც ჩამოწერ, ოსპები, მოსპები, რაღაცები. სისხლი გავიზომოთ, აუცილებელი პროცედურა ჩემი. პირველი გამოუშვა უნდა. სისხლი არ არის კათალი. ორუთხი არ გამიზომია და მოვიწნა გადარბენებში. 112 რა. ნორმა არის იდეაში ჩემთვის და ეს მაგავში. ყოველ გადმომიანოს. დილიდან. დილიდან დილამდე წამლები. უზმოზე აუცილებელია. ძალიან ბევრი ვიდეო გელოდებათ წინ წელს, ესე გეტყვით. ან იდეაში დღეს 28 არის, 27, 29. კაროჩი, მაგრამ ნათებები გვაქვს ძი ყავა დუღდება, ხელი არ დავიწვეთი. აი ეს ცოტა იგენი მაგ გასასწორებელი მაგ ტვინში რაღაცები, ეს კონფერენცი ქაოცამოს და პარკოს. ზე გემრიელი არაფერი არა. ელექტროყავის მადუღარა უნდა ვიყიდო ყველა პონჩი. მე აი პლიტაზე ყავის მომდუღებელი არ ვარ. რამდენი საქმეა ხოლმე ქალებს რა დილით. ადექი ბავშვები გაამზადე, ადექი მეუღლეს ყავა მომზადე, ადექი წამალი დალიე, ადექი სისხლი გაიზომე, ადექი შეკარ გმოტყუნულო. ხელბილი არ დამებანია ხოლმე ჯერ, ჯერ ძინავს. ეხა არის ცხრის წუთები ამ დროზე, ეხა არის 9:00 10 წუთი. ამ დროზე кайხანი არ გამიღვიძია. აი, რავი. პროცესს არ გადავიღებ, ეს იქნება პირველი ვლოგი ახალი წლის. რავი, რას მოვიმზადებ, გადავიღო ეგ?
ხო, რავი, ნახოთ რა. ეს იქნება პირველი ვლოგი. დაალაგების, მილაგების, მოლაგების და რავი რა. ა დიდი ხანი ადუხებს ძალიან. ეს არის იმენა ტაფისთვის განკუთვნილი. თლიანად რო დადორა და დღეს ფაფას არ შევჭამდით. შევჭამ ზეხს და შავფულს, შავფულა ედი მაგ. აი ესეთი ჩორნი. აა გათხოვთქი, გადმეიარს და მოვითხან დედის პროჩი. თუ და ყველი ვარ. ოუ შიტ. პირველი ყავის მოდუღება კრახით დასრულდა. ზუსტად ჩემი დოზა ყოფილა ეს. ომ სარგაც მე დავს. აუ დედას შევეცინა. მე მგონი ჩემი ცოლი მაგინებს ამ ვიდეოს რომ ნახავს. არა, ამას არ დავდებ. თეთა შევწყავა, შევწვი ხალხო, ყავა შევწვი. ამას უყურეთ ბიჭო. ჭოარტლიანს ის დავსვარე ყველა ფერს. ეს ანუ ამას არა ყავის მადუღარა უნდა ვიყიდო ელექტრო. შანსი არა. არსებობს, ასე არ გამოვა. და ტიპში კმაკ, ეხა მინდა ზეხვი. მეტი აცვაკ მაცი ვარ შეროფები. მეტი არ მაკ მაცი ვარში, ანაფერი ჯერჯერობით. შოკოლადს მივაცილებ და ოთხმოს და სამპროზენტიანი შოკოლადი მაქ ეს და ჯერი პური სავარაუდოდ ერთი ეს თითო თაღაჭრები საპურე მაქვს საპირეებელი სიმბოლოს და ისეთი შეიძლება რომ ჩავდოგული ხოდა რავი რა ჩემ პაიოკი მზათა ზეხვი ის რა ქვია საქონლის წავალ ტელევიზორს ჩავრთავ, კომპიუტერს არ ვრთავ. აი კომპიუტერს ჩავრთავ მარტო სტრიმერებისთვის და რაღაცა ისეთი აუცილებელი საქმე რომ ეკრება. გეიმინგს ცოტა ხანი მივაგდებ. ნოხი მაქვს, ვივარჯიშებ. წეღანა ვიწოვნე და 19 კილო ვარ. 19 კილო ხალხო. სულ ცოტა დარჩა და ეს 19 კილო გავანულო უნდა. ხოდა რავი რა ფორმაშიც ვარ. ვარა ჭკვიანი მაცი ვარ, მაცი ვარ, ქარები ღია დამჭა და მეუნე გდაკეთე შეხლეო. ხო მოვედი, ა. ხა мама ეკუნე მე. ბანკ. ანდი ლას ხო რა გაროჩი. წავედი ხა. არ ეხმა ხეთს მოწავიდე.
პატოს კლიპის დასრულება არის დღეს გადაღება. პარი ხმახერთან წავალ. და რა ვიცი. ერთება ის პოზი შვილი. ხოლო ნელა ისე. ციო ყველაფერი. ნელა მოვიხოდებით რა. ეს ჩემი საყვარელი დივანი იქნება. არ შეიძლება ამ დივანზე შეიძლება ამ დივანზე შენობა დივანზე მოვაწყო სტრიმერი ზანუ იმას რომ ავაწყო მაგიდას ამ დივანზე გავსტრიმო რა ვიცი რა გაიწავეთი მოგაბეზრეთ თავი მე მგონი 11 წუთია ვიდეოს ვიღებ